ეს კონცენცია გავაკეთე. თრომა გავაკეთე. აი წავიდი. დღეიდან დაახლოებით 5 წუთი წინ გამოვედი და თილადა ყავსავრადგან ერთ საათში გავასახლდან. ორზე მეწება ინგლისურის ეროვნული გამოცდა. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ორზე უკვე შეიძლება დავიწყებთ, ერთ საათი დასჭირდება, ყველა რომ შემოვიდეს და დაბინავდეს, რასაც ქვია რა. და სამზე დაიწყება, მაგრამ ორზე მაინც იქ უნდა ვიყო, არ უნდა გავისკო. ძალიან ბევრი ხალხი იქნება და რიქში უნდა ჩავდგე რა. ხო, აქეთან კარგია. ყავსო, ნესკაფეს ძალიან ძლიერი ყავა, ნახეთ რომ გარეჭი ქმავს და კიდევ თეფში ცონგარი მოყვს ხო. ხმერთა ჩინეთის ან აქეთან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ კარგად დავწერ, მაგრამ მგონი მთავრობას არ სურს, რომ ბევრი გრანტი გასცეს, მაგიტომაც მათემატიკის ჩამბარებლები, ვინც მათემატიკით აბარებდა, ისე წუხდნენ საშინლად რთული ამოგვევი და ისტორიით ვაბარებ, იმიტომ მათემატიკა არც არც ისე რომ არც მესმის და არ მგონიაოდეს მე რო გავუგო. მაგრამ ვიცი, კარკოვე რაღაცები დაბალაში. დაგვჭირა 6 36 77 49 როჯერ 80 არა 64 და გამზადებას დავიწყებ. 1 საათი დამჭირდება გამზადებისთვის. იმედია ჩავეტევი. ხო, ეს მჭირდება. Ну, вот ეს იქება ის თავადაც რა. Let's go. Oh my god. Okay. Never close ჩამასება. ნახო. მთან 23 წავია. იმედი მაქვს რომ ინგლისურში ასე იყოს რაღაც ბრძოლა. იმედი მაქვს რომ ინგლისურში ასე 60-დან აი მინიმუმ 60-ში მეორებ, 60 მინდა მაგრად. ამანა იყო 60 რო გამოცხადები. არავინ არ გამოცხადებს მაგრამ აი ეს მაგარია. ეს არის 2023 წელი ივლისი 10 ივლისს. ორზე აქვს გამოცდა, ეხა არის პირველი საათი, ორზე დაიწყება შესვლა და სამზე დაიწყება ინგლისურის გამოცდა. ხო, დღეს ინგლისურის გამოცდა მაქვს და არ ნერვიულობ, უფრო კაი საკითხები ქნა კარგად გავაჭრან თავს. მოდი აქვს. კარგი ამბი. დაწყებ. ეს ინფორმაცია კვლავ შეიძლება იქ შემცირდეს და მან დავიანოთ ისო. თანდა ცუდი არის. ჩვენი გრადუსი მეკვრის მეტი გავარარი ჩემი პირადობის მოწვა მაქვს ამოვეცელი და პლუს რეალობის მაქმატანები მაგრამ საჭირო კანონში ქმნისა ალბათ ასე საათ ნახევარში დასრულები მექნება და მინიმუმ საათი ანუ ნახევარ საათი თეატრე გამო ვთქვი გადამოწვა და ყველაფერი ვთქვი და კარგი თუ ჩემსაც უწუდი არის მაგრამ ზედმეტად არის კარგი მე დიახ 60-დან მინიმუმ 67 წავარ, 70 წავარ. ისე რომ სკოლაში მაქვს უბრალოდ განსხვავებულ ოთახში და განსხვავებულ აღსანიშნავად და ვიდეო აღსანიშნავად. მე დიახ სკოლაში. ყველა მაგაზეს მასაუბრობს. მეერე ამდია კარგი ქურის მესამედ 60-დან 70-ით. ეს კონცენტს აღვაპატე. თრომა გავაკეთე. აი წავიდი. ოცი წუთი. ოცი დაიწყება შესვლა და სამზე წავიდი. ალბათ 2 საათი დამჭირდა. ნამდვილად. მოკლედ გამოცდიდან დაახლოებით 5 წუთი წინ გამოვედი და ძალიან დავიღალ. თუმცა ეს სათაური საკმაოდ კარგი და ჩამფიქრებელი იყო. მოეწონა შემოსახაზებიც და საერთოდ ყველაფერი რა. და ძალიან კარგად იყო ყველაფერი გათვლილი და დაწერილი. ატული არ იყო, მაგრამ არ ძალიან რთული. გარკვეული რაღაცები შევცვალე კიდევაც შემოსახაზში. აი, რომდე დავუკავშიროთ სათაურები ტექსტებთან, ხო? აი, მაგაში მეორე ტასკში. ეს სათაური დაახლოებით ასეთი იყო.
You can have a good time on your school leaving party without spending a lot of money. Самот карги. Да имети мокс, რომ карг შეფასებას მიიღებ. Минимум დაახლოებით 67-70-დან. Თემის დაწერა ნამდვილად არის ყო ადვილად რამდენად ჩავტეული ავი 120-დან 170 სიტყვაში. რადგან კომასე არა. დიდი ადგილი კი დარჩა, თუმცა შეზღუდო არის ძალიან მეკნა ჩამეყვეხამდე. აუ აქცენტში ძღლები არიან ხოლმე და მაფიას ავით აქვს რა. ერთი პატარა შავი შავი ძაღლი. შავი ყოველს განაგებს ასეც ხუე. ეხლა მე ისტორიის გაკეთილზე მივდიო. და ხოლმე კი ვარ, მაგრამ ერთ კლასში ისტორიის გამოცდა. ნორმალური ამდია. აი მეყავს კარიკატურების კეთება ისტორიაში. მონეტა ისტორიაში რა მომივა. ის გიზემ. ინგლისურით მაგალითად ყოველდღე და ქართული ისტორიის შეკრა. ისტორიაში ფიქრობ კარგად დავწერ. მე კანტონ დავიღო. შედა და კარე დაფინანსებს.